როგორ გავიუმჯობესო ჯანმრთელობა ასაკის მატებასთან ერთად? უყურე ვიდეოს ბოლომდე, რადგან ეს ტექნიკა შენთვის პირველი ნაბიჯი იქნება უკეთესი ცხოვრებისკენ. და შეინახე, რათა დრო და დრო დაუბრუნდე მეტი ეფექტისთვის. ადამიანების უმეტესობა ფიქრობს, რომ ასაკთან ერთად ჯანმრთელობა უნდა გაუარესდეს. მაგრამ ეს მხოლოდ რწმენაა, რომლის შეცვლაც შესაძლებელია. მე ვარ ქეთევანი ყუშიტაშვილი, კოუჩი, ფსიქოთერაპევტი, რეიკის ენერგოპრაქტიკოსი და ჩემი მიზანია, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა იცხოვროს ჰარმონიაში. ახლა კი ტექნიკა. პირველი, დახუჭე თვალები, ხელის გულები გაუსვი ერთმანეთს მთელი ტექნიკის განმავლობაში და მოდუნდი. მეორე, დაფიქრდი ჯანმრთელობაზე და წარმოიდგინე, რომ ნეგატიური რწმენა შენს სხეულში ან სივრცეშია. მესამე, ახლა ნახე, როგორ ტოვებს ეს ნეგატიური რწმენა შენს სივრცეს და მზეზე ნადგურდება. მეოთხე, წარმოიდგინე, რომ მზიდან ახალი პოზიტიური რწმენა მოდის, რომელიც ასე ჟღერს: მიუხედავად ყველაფრისა, მე შემიძლია გავიუმჯობესო ჩემი ჯანმრთელობა. მეხუთე, შემოუშვი სხეულში ეს რწმენა და იგრძენი, როგორ ივსება შენი სხეული ოქროსფერი ენერგიით. მეექვსე, წარმოიდგინე, როგორ იღვიძებ და ცხოვრობ ყოველდღე ამ ენერგიით და შენი ჯანმრთელობა დღითი დღე უმჯობესდება. მოიწონე გვერდი, რომ არ გამოგრჩეს შემდეგი ტექნიკა. გისურვებ ჯანმრთელობას.